მოგესალმებით, ტიეჯიზე. მომღერალი ნატალია ქუთათელაძე სექტემბერში პირველად გახდება დედა. ინფორმაცია მისმა ასევე მომღერალმა დედამ ეკა მამალაძემ რადიო ფორტუნას ეთერში გაამხილა. მომღერლის თქმით, ნატალიას ორსულობა მოჯახი ძალიან გააბედნიერა. ნატალია ქუთათელაძის მეუღლე აჩიკო ჯაფარიძე წყვილი ცალკე ცხოვრობს. წყვილი 2017 წელს საიდუმლოდ დაქორწინდა და მხოლოდ ერთი წლის შემდეგ გაამხილეს, რომ ისინი ერთად ცხოვრობდნენ. ნატალია ქუთათელაძე ცნობილი მომღერლის ეკა მამალაძის ქალიშვილი და ლეგენდარული ნანი ბრეგვაძის შვილიშვილია. ოჯახური ტრადიციის მიუხედავად ნატალია მოარიდქა ესტრადაზე და კლასიკური მუსიკა აირჩია. მან თბილისის კონსერვატორია დაამთავრა, შემდეგ კი ვოკალური ხელოვნების შესწავლა გააგრძელა ამერიკაში, სადაც ერთი წლის შემდეგ მაგისტრის ხარისხი მოიპოვა. 2020 წელს ნატალიამ საპრიზო ადგილი მოიპოვა ცნობილი ოპერის მომღერლის ფრანსისკო ვინიასის სახელობის 57 საერთაშორისო ვოკალურ კონკურსზე, რომელიც ბარსელონაში ლისეოს დიდ თეატრში იმართება. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.